ძალიან დიდი მუხტია ხალხში, რაც ნამდვილად სასიხარულოა, მაგრამ მეორე მხრივ კიმნეულია, რომ ამდენი ადამიანი დაუსაქმებელი, ხალხი გაღატაკებული, გაუბედურებულია. ეს არის ჩვენ და სამწუხაროდ რეალობა, სინამდვილე. ჟურნალისტ რაც შეეხება, ეს იყო ITV ჟურნალისტ რაც შეეხება, იყო პროვოკატორი, აშკარად უნდა და შეხვედრა ჩაეშალა იქ მყოფ ადგილობრივ წმუნებულთან, დეპუტატთან ერთად, მაგრამ ეს არ გამოუვიდათ. თვითონ ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა გასცეს პასუხი და ასეთი შემთხვევები, ეს არ არის პირველი შემთხვევა, იყო სხვა შემთხვევებიც, მაგრამ მოსახლეობა ცემს ამ ადამიანებს საკადრის პასუხს. 9 წლის განმავლობაში სად იყვნენ, ახლა გამოჩნდნენ, ქართული ოცნება რომ მიდის ხალხთან შესახვედრათ მაშინ, მანამდე რატო იმალებოდნენ? მაგრამ ერთის მხრივ, როდესაც ქართული ოცნება გამოჩნდა, ძალიან ბევრი რამე ამის მერეც გაკეთდა და ესეც ძალიან, ასე რომ ვთქვათ, ეფექტური და მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გამოჩენა.